განვაგრძობთ ეთერს. დეველოპერულ კომპანია არქის ბინის შეძენის მსურველთათვის საკმაოდ საინტერესო სიახლეები აქვს. მაღალი კლასის საცხოვრებელი სივრცე უკვე იქცა უამრავი ჩვენი თანამოქალაქის ყოველდღიურობის ნაწილად. მულტიფუნქციური ინფრასტრუქტურა აერთიანებს გარე აუზს, ლაუნჯს, პადელის კორტებს, ფეხბურთისა და კალათბურთის მოედანს, გამწვანებულ და საბავშვო სივრცეებს. აღსანიშნავია, რომ პროექტის დიზაინის შექმნა მსოფლიოში ცნობილმა არქიტექტორმა მელბურნის უნივერსიტეტის პროფესორმა ვეიაპ ომ. რა კონკრეტული შეთავაზებები აქვს არქის თავისი მომხმარებლებისთვის, ამას ჩვენი სტუმრებისგან გავიგებთ. დავით გელაშვილი, მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და გვანცა ოქროპერიძე, პერსონალური მრჩეველი არიან დღეს ჩვენთან ერთად. დილა მშვიდობის, მოგესალმებით და დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ბატონო დავით, თქვენგან დავიწყებთ, რომელ პროექტს ეხება ეს თქვენი სიახლეები და აქცია? ეს არის არქის ახალი პროექტი, მულტიფუნქციური კომპლექსი, რომელიც აშენდება ორთაჭალაში, გორგასალის ქუჩაზე. და დიდი ფასდაკლების დღე გვექნება 5 ივლისს. კი ბატონო. გვანცა, თქვენთან გადმოვალ მაშინ კითხვით, როგორია თქვენი წინა შეთავაზებების გამოცდილება? კი ბატონო, პირველ რიგში ძალიან მიხარია, რომ კიდევ ერთხელ ვაძრევთ უძრავი ქონების შეძენის მსურველებს ასეთ განსაკუთრებულ შემოთავაზებას და შანსს, რომ გამოიყენონ. 5 ივლისს ჩვენ არქი ჰორაიზონის პროექტზე გვექნება დიდი ფასდაკლების დღე, როგორც ბატონმა დავითმა აღნიშნა. ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს ასეთი ფასდაკლების დღეების ჩატარების სფეროში. ბოლო ერთი წლის განმავლობაში ჩვენ უკვე სამი ასეთი დიდი ფასდაკლების დღე გვქონდა, მაგალითად 15 თვის წინ, 2024 წლის 20 აპრილს არქი დიღომის 3 C და D ბლოკებზე ჩავატარეთ ასეთი განსაკუთრებული ფასდაკლების დღე და ამ პერიოდში არის ფასის ზრდა უკვე დაახლოებით 28.3%, რაც ციფრებში გამოიხატება როგორც დაახლოებით 21,000 დოლარი. ანუ 15 თვეში იმ ადამიანებმა, ვინც გადაწყვეტილება მიიღო და ბინა შეიძინა, მათი ბინის და უძრავი ქონების ფასი არის საშუალოდ უკვე 21,000 დოლარზე მეტით გაზრდილი. ერთი წლის წინ გვქონდა ასევე არქი კიკვიძის ბაღთან ასეთივე დიდი ფასდაკლების დღე, ზუსტად ერთი წლის წინ ფასის ზრდაც არის საგრძნობლად მაღალი ამ ერთი წლის განმავლობაში, დაახლოებით 23%-ია, თანხობრივად კი ეს 21,000 დოლარზე მეტს წარმოადგენს და სულ რაღაც ორი თვის წინ გვქონდა არქი რუსთავის B და C კორპუსებზე ასეთივე დიდი გრანდიოზული ფასდაკლების დღე და ფასის ზრდა გვაქვს უკვე 7%-ზე მეტ, 16%-ამდეა 7% და დაახლოებით 7500 დოლარია უკვე ფინანსურად ციფრებში ეს გამოხატული. ზუსტად ეს იყო რუსთავის პროექტი, როდესაც ჩვენ რეკორდულად დიდი რაოდენობის ბინა გავყიდეთ და 201 არქელი, მათი ოჯახის წევრებთან ერთად უკვე 600-ზე მეტს შეადგენს, შემოუერთდა არქის დიდ ოჯახს, მიიღეს სწორი გადაწყვეტილება და ნახეს უკვე დიდი ფინანსური სარგებელი. კი ბატონო. ბატონო დავით, თქვენთან მექნება კიდევ ერთი კითხვა, როგორი არის არქი ჰორაიზონის მახასიათებლები, რითია გამორჩეული? არქი ჰორაიზონში, როგორც უკვე ვახსენეთ, იქნება მულტიფუნქციური კომპლექსი, იქნება ბავშვებისთვის მოწყობილი სათამაშო ზონა, სპორტული მოედნები, პადელის კორტი, საცურაო აუზი, ღია აუზი და გვინდა დავნეგნოთ ახალი ტერმინი სამეზობლო ლაუნჯი, რომელიც ანუ მეზობლებისთვის იქნება სივრცე მოწყობილი, სადაც შეძლებენ სხვადასხვა ღონისძიებების გამართვას. და გვანცას ნაწილს დავამატებდი, ზოგადად ქვეყანაში, ანუ ბოლო კვლევების მიხედვით სხვადასხვა კვლევებით 4-დან 10%-მდე გაიზარდა ბინის ფასები, ხოლო ჩვენ პროექტებში განსაკუთრებით ვინც შეიძინა დიდი ფასდაკლების დღეს ბინა, დაახლოებით 23-25%-ით გაიზარდა. კი ბატონო, რაც შეეხება ინვესტიციებს, რომლის ჩადებაც არის შესაძლებელი, აი რა სარგებელი აქვს ამ ყველაფერს არქიში? კი ბატონო, როგორც წესი, უძრავი ქონების შეძენა ყოველთვის იყო ფინანსურად სწორი გადაწყვეტილება და სწორი ინვესტიცია, მაგრამ როდესაც ადამიანი ამ ერთდღიან განსაკუთრებულ ფასდაკლების დღეს ყიდულობს, ანუ ფინანსური კუთხით მისი უძრავი ქონების ზრდის ტენდენცია და რეალობა არის ხოლმე როგორც წესი უფრო მეტი. ამას გარდა, როდესაც თქვენ არქიში ყიდულობთ ბინას, მხოლოდ ფასდაკლება არ არის ის გადამწყვეტი ფაქტორი, რატომაც უნდა შეიძინოს ადამიანმა ბინა. ჩვენ ვთავაზობთ full service, ანუ სრულ სერვისს. მშენებლობის დამთავრების შემდეგ შეგვიძლია შევთავაზოთ ბინის გაყიდვა არქი რისეილის სერვისის სახით და ბინების გაქირავება არქი რენტის სახით. ანუ ჩვენს მობინადრეებს, არქელებს შეუძლიათ მოგვმართონ, გავუქირავოთ ბინა და მიიღონ უზრუნველი შემოსავალი. დრო არის დიდი ფუფუნება და ყოველგვარი დროისა და სხვა რესურსის დანახარჯის გარეშე ჩვენი კომპანია არქი მოგეხმარებათ, გაგიქირავებთ და მიიღებთ შემოსავალს. გადახდის პირობებსაც შევახები, მეგობრებო, არანაირი დიდი დანაზოგი არ გვჭირდება იმისათვის, რომ გავხდეთ არქელი, თქვენზე მორგებული გრაფიკით იხდით ბინის ღირებულების ნაწილს მშენებლობის დასრულებამდე, შიდა განვადებით, ხოლო მშენებლობის დასრულების შემდეგ ჩვენი კომპანია უზრუნველყოფს TBC ბანკის ან ნებისმიერი სხვა საქართველოში არსებული ბანკების იპოთეკურ სესხზე გადაყვანას შემოსავლების დადასტურების გარეშე, სამსახურის ცნობის და ჩარიცხვების და ასე შემდეგ გარეშე. ესეც დამატებითი ფუფუნებაა და დამატებითი სარგებელია, რომ გამარტივებული წესით ვიყიდოთ ბინა და ზუსტად ვიცოდეთ, რომ ჩვენ მერე ბანკიც დაგვიფინანსებს დარჩენილი ძირი ღირებულების დაფინანსებას. და მივადექით მოკლედ ბოლო კითხვას, ბატონო დავით, რას ნიშნავს იყო არქელი? ჩვენთვის ეს ძალიან განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, მიდგომა არის ამასთან დაკავშირებით. არ ვამთავრებთ ჩვენ მომხმარებელთან ურთიერთობას მხოლოდ ბინის, ასე ვთქვათ, გაყიდვით, ამ დროს პირიქით ვიწყებთ და ეს არის მუდმივი ზრუნვა ჩვენს მომხმარებლებზე, სხვადასხვა გასართობ ღონისძიებებს ვუწყობთ. სულ რამოდენიმე დღის წინ სუხი შვილების საიუბილეო კონცერტი გავმართეთ მხოლოდ არქელებისთვის, მანამდე საბავშვო ზეიმი გვქონდა ბავშვთა დაცვის დღეს და ეს არის მუდმივი ზრუნვა, ფაქტიურად ყველა დღესასწაულს ერთად აღვნიშნავთ. დავამატებდი კიდევ ამ ხაზს გავუსვამდი მნიშვნელობას, რომ შეიძინოთ დაინტერესდეთ ამ დიდი ფასდაკლების დღით, რადგან მხოლოდ შეზღუდული რაოდენობის ბინებზე შეგვეძლება დამატებითი ფასდაკლება გავაკეთოთ და ფაქტიურად ერთი დღის შენაძენით უკვე რამოდენიმე ათასიან მოგებას ნახავს ყველა მომავალი არქელი. კი ბატონო. დიდი მადლობა იმ ინფორმაციისთვის, რაც გააჟღერეთ ჩვენთვის და მაყურებლისთვის. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ.